საქართველოს მთავრობის ინფორმაციის მიხედვით, საქართველოში საარსებო მინიმუმი 255 ლარიაო თვეში ერთ ადამიანზე. ხო და ჩავედი მაღაზიაში, რომ მეჩვენებინა რეალურად რისი ყიდვა არის შესაძლებელი ამ თანხით. შაქარი 4 ლარი, კარაქი 10 ლარი, პური ლარი და 80, ბრინჯი 7 ლარი, ზეთი 7 ლარზე მეტი, რძე 6 ლარი, კვერცხი 6 ლარი, ქათამი მინიმუმ 10 ლარი. ხო და მოკლედ რო დავთვალე, ერთი კვირის სამყოფი 100 ლარი მაინც არის საჭირო ერთი ადამიანისთვის. ხო და ჭამას რო თავი დავანებოთ. იქ წამალი გინდა, იქ ტრანსპორტი გჭირდება, კომუნალურებია გადასახდელი. ვის უნდა ეყოს 255 ლარი ამ ყველაფრისთვის მართლა გულწრფელად მაინტერესებს. როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა თვეში 255 ლარით? და თავად მთავრობის წევრები რამდენს ხარჯავენ თვეში საკუთარ მინიმუმ საკვებზე. მოკლედ ასე გვაცხოვრებენ ტყუილში და უნდათ რომ დაგვაჯერონ, რომ ეს ყველაფერი სიმართლეა, როგორც მათი ეკონომიკური ზრდა და კიდე 1000 რაღაც პროპაგანდისტული მესიჯი.